რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ უკვე პროექტირებას, აქ იგულისხმება ხოლმე თავის თავად რო არქიკადში მოქმედებები უნდა გესმოდეთ, ანუ პროგრამას უნდა ფლობდეთ, ხელსაწყოებს მინიმუმ ყოველ შემთხვევაში, როგორ მუშაობენ, რა მეთოდები და საშუალებები არსებობს, ამიტომ ნოლიდან დაწყება ცოტა ზოგჯერ რთულია, ამიტომ თუ კურსი გავლილი არ გაქვთ და არქიკადს ვერ ფლობთ, სავარაუდოდ შეიძლება ძალიან გაგიჭირდეთ ახლა იმის შესრულება, რასაც მე გავაკეთებ. თუმცა, ნუ შეგიძლიათ ვიდეოს შეჩერებით აკეთოთ, შეხედოთ ზუსტად და გაიაზროთ რა ვთქვი და სადღა დავაწყაპებ, მათ შორის რომ ვამბობ ვაწყაპებ თუ რას ვაკეთებ, მარცხენად თუ მარჯვენათი და შეასრულოთ ერთი და იგივე. ამიტომ ღერძებმა ეხლა ამჟამად ხელი რომ არ შეგვიშალოს გავთიშავ, თუმცა ღერძები მხოლოდ თქვენ გიშლით ეხლა ხელს, მე რეალურად არც არაფერში და ვიზუალურად რომ ზედმეტი არ იყოს, ამიტომ გამოვთიშე. უბრალოდ აქ შევეხები ახლა თეორიულად და შინაარსობრივად რომ კონსტრუქციულად იატაკი საიდან უნდა დაიხაზოს, რა თქმა უნდა ინჟინერული გათვლის საფუძველზე უნდა მოხდეს, ხო? რა თქმა უნდა ახლა ამის პირიდან არ დაიწყება კედლის დახაზვა, თუ რაღაცას უნდა ებჯინებოდეს, ხო? ის რაღაცა ან კედელია, ან კოლონა, ან რიგელი შესაბამისად, ხო? გამომდინარე აქედან მე ვაკეთებ ახლა მარტივად, რაც მარტივობას გულისხმობს, რომ გამოვიყენებ ძირითადად კედლის შუა ადგილებს. იქ სადაც ღერძი მაქვს, ну სადაც ღერძი არა მაქვს, შუაში მაგალითად აქ, პირობითად ისევ ღერძს გამოვიყენებ. თუ ღერძი ასე თქვა ძალიან განაპირას არის, ну მაშინ რა თქმა უნდა პირობითად შეგიძლიათ დასვათ და შეასრულოთ ეს მოქმედება. პირველი რასაც ვაკეთებ, ქმნით ამ შემთხვევაში იატაკს, ხო, ამიტომ შევდივარ ლეიერში და ნიუს ვაწვევით ვარქმევთ იატაკი. ოკეი, აქაც ოკეის ვაწვევით. გავხსენეთ დიზაინ ხელსაწყო, გავააქტიურეთ slab, მიუთითეთ აქედან რომ ხაზავთ იატაკზე. ჩავთეთ, ჩაიწერა შესაბამის სახელწოდება. ვირჩევთ აქ უკვე ჩართულია, მაგრამ ვამახვილებ ყურადღებას რომ ორი ღილაკია ამაში. ვირჩევ ამ მეორეს, რომელიც უკვე არჩეულია, რა თქმა უნდა და ამ სიაში ვხედავთ ამ ჩამონათვალს. დავიწყოთ, რა ვიცი, იატაკი მარმარილოთ, იატაკი მეტლახის პრინციპში ჩვენ შეგვიძლია დაგვეხაზა აბსოლუტურად ნებისმიერ და მერე გადაგვეკეთებინა იმათ, რაც იქნებოდა. ამიტომ აღარ დავიწყებ ამაზე საუბარს, იმიტომ რომ ამ მეთოდებს კედელზე გაჩვენეთ, რომ ჯერ დავხაზე სხვა და მერე გადავაკეთე. ამ შემთხვევაში უკვე პირდაპირ დავხაზავ იმ იატაკს, რაც მჭირდება. ნუ დავიწყოთ, მოდი პარკეტით დავხაზავ. ნუ ქვედა ოთახში დაახლოებით განსაზღვრული გვაქვს პრინციპში საწყისი, მე ყოველთვის შეგვიძლია შევცვალოთ ოთახების დანიშნულება და მე იატაკის შიგთავსი. ნუ დავუშვათ ჩავთვალოთ, რომ ეს არის სამზარეულო. აქ შეიძლება მე გავყო ეს ოთახი იქ სადაც სველი წერტილები იქნება, ამ სადაც სამზარეულოს ნაწილს დავდგავი, შეიძლება მეტლახი გავაკეთოთ, ნაწილზე მარტო ასე ვთქვათ პარკეტი, ისე რომ ჯერჯერობით ესე გავაკეთოთ, როგორც მე შევქმნი ეს. ვამახვილებ ყურადღებას, იატაკი პარკეტი არის არჩეული, აქ ჩართული არის ჯერჯერობით ეს მესამე, ამ რაღაცები რა თქმა უნდა დოკუმენტირების დროსაც შევეხები და ვისაუბრებ. რას ნიშნავს, უნდა ვიცოდეთ, რა თქმა უნდა, არქიკადიდან გამომდინარე, ну, იატაკის ღერძის პოზიცია, უბრალოდ აი ესე მექნება ჩართული, კორეს ზედა მხარეს, კიდევ მე დოკუმენტირებაში შევეხები, მე როცა ნახაზებს შევქმნი, რის საფუძველზე რას ვიყენებ და შესაბამისად ვიწყებ დახაზვას. ხაზვის რამოდენიმე მეთოდი გვაქვს აქ, სამი ძირითადად ეს ოთახი მართკუთხედი, ამიტომ ჩართული მაქვს თუ არა ჩავთავ აი ამ მეთოდს გეომეტრიულს და პირველ წკაპს გავაკეთებ აი ამ კუთხეში. და მეორე წკაპს მოვალ და გავაკეთებ აი ამ კუთხეში. იმედი არ დაგავიწყდებათ, რომ აქ იატაკი დახაზულია, იმიტომ რომ ეხლა ვიზუალურად რას ვერ ხედავთ, თუ არ მონიშნავთ. ამიტომ თუ გინდა რომ ვიზუალურად ხედავდე, მონიშნე, გახსენი აი ეს ღილაკი, floor plane selection, ჩართე cover fill და ძალიან ესეთი უაზრო ხაზებით რო არ იყოს შექმნილი, cover fill-ი, რომელიც გახდა ხელმისაწვდომი ჩართვის შემდგომ გადაიყვანეთ დაუშვათ, ну, სიტყვასოდ ფთალი იყოს 25%-იანი. რამე შეფერილობის ფერი აქედან შეგიძლიათ ცალოთ. ნებისმიერ რაც გინდა აირჩიეთ, თქვენზეა დამოკიდებული. თუ იგივე გინდათ, 99 ნომერია ჩემს შემთხვევაში არჩეული ფერი. შევგეცე. მოხსენი მონიშნო. შეგვიძლია თუ რა წინასწარეს გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ეს გაჩვენეთ უკვე დახაზულზე როგორ შევცვალო, ეხლა ვინაიდან დამჭირდება, რომ ყველა ეს ფერი გამოაჩინო, კიდევ მე რატომ თქვენთვის ისევ და ზოგ შემთხვევაში საჭიროების დროს, რა თქმა უნდა, დოკუმენტირების დროს. ეხლა მხოლოდ ვიზუალობისთვის ვიყენებთ, რომ გაგახსენდეს, იმიტომ რომ სწავლობ ეხლა და სადღაც დავხაზე, შეიძლება ვიდეო შეაჩერო, გააჩერო, მაგრამ სადღაც იატაკი დაგაკლდეს. აქეთ მხარესაც მექნება პარკეტის კითხვაზე, შეკითხვაზე თუ რატომ ერთიანად არ დავხაზე, რა თქმა უნდა, შეიძლება ერთიანად დაიხაზოს. კონსტრუირებაზე კიდევ მე ცალკე მექნება მე საუბარი. შეიძლება ერთიანი იყოს, შეიძლება ცალკე იყოს, მე ყველა ოთახში გავაკეთებ აბსოლუტურად ცალკე.
ისევ გამოვიყენებ მართვის ხაზვის დროს მართკუთხედ ხაზვას, მიუხედავად იმისა, რომ ეს ოთახი მართკუთხედი არ არის, მაგრამ რედაქტირების საშუალებებს გამოვიყენებ. რა თქმა უნდა, შემეძლო ჩამეხაზა აი ამითი. ამიტომ ორივე ვარიანტს გაჩვენეთ მაინც. ვინც კიდევ მეორე არიცით მეთოდები და არტიკადი გავლი არ გაქვთ, ბოლომდე არ დავამთავრებ, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ახაც პარკეტის არის, თქვი რომ წინას არ უნდა ჩავთო მეთქი, ჩავთე cover fill, ამ ფერებმა აქ არ დაგაბნიოთ, ეს სხვა დანიშნულება outline-ი არის ესა. cover fill-ი გავააქტიურე ჩართვით, აწი ყოველთვის ჩართული იქნება, ყოველთვის იქნება არჩეული foreground-ი, ეს უკაცრავად 25%-იანი, თქვენ თუ გინდა სხვა ეჩეთ, უბრალოდ ყოველი დახაზვის დროს აქ შემოდი და ალბათ სასურველი იქნება სხვა შეფერილობები მისცეთ. რომ არ აგერიო, თუმცა მწვანე შეგიძლიათ დატოვოთ. ესე იგი დახაზვის დროს ამ კუთხეში ვაწყაპებ, მე ამ კუთხეში ვაწყაპებ, მე ამ კუთხეში ვაწყაპებ, ამ კუთხეში და ასე შემდეგ მივიყვებით სკაფსკაფით, ისე რომ თუ არ გამოგივათ იმ მეთოდით, რასაც ახლა მე მეორედ გავაკეთებ, მაგრამ მორჩები პრინციპში ბევრი აქ დასახაზი არ არის, მე ამ კუთხეში, მე ამ კუთხეში, თუ შემთხვევით შორს ვაწყაპებ, დაგეწყაპა იქ სადაც არ იყო საჭირო დაწკაპებულიყო backspace კლავიატურაზე, დაჭერით აუქმებთ ამ არასასურველად დაწყაპებულ წერტილს. მე მოხვალ საწყის წერტილს საიდანაც დაიწყეთ და დაასრულებთ მოქმედება შეიძლება. ეს ერთი ვარიანტი, თუ ესე გინდათ და მეორე როგორც გითხარით და აწი გავაკეთებ უკვე. ძირითადად მართკუთხედებს გამოვიყენებ. ჩავთე ისე ვის დაანჩენ უბრალოდ გახსენებ და ვამახვილებ ყურადღებას რომ ჩართულია უკვე. ხაზავ მართკუთხედით ისევ ამ კუთხიდან ამ კუთხემდე ერთგვარი საავარიშო შეგიძლიათ ორივე ვარიანტი გააკეთოთ. მერე მოვნიშნე ეს, აქ ალბათ ისევ გავიმეორებ რომ მოსანიშნად ის არის უნდა იყოს ჩართული და გადაგდა წინაწინოწავალ რა თქმა უნდა აღარ შევეხები ამ მარტივ მოქმედებებს რომ მონიშნო როგორ რა უნდა გააკეთო უკვე უნდა ვიცოდეთ. დავაწყაპე აი ამ ხაზზე, არსებითად მნიშვნელობა არ აქვს სად. მართვის საშუალებაში პანელში გამოვიყენე ზედარიგში პირველი სახელწოდებით insert new node. აწი ყოველთვის ეს იქნება ჩართული, როდესაც ასეთ ხაზზე დავაწყებ და აი ეს წერტილი მოვიტანე დავსვი აი აქ. კიდე დავაწყაბე ჩართულია უკვე ზემოთ რიგში პირველი. ეს წერტილი დავსვი აქ. ეს წერტილი დავსვი აქ. ვაწყაპებ, რას ვამბობ რომ მიხდება, ჩდება და ამ წერტილს ვეძახი, ეს წერტილი დავსვი აქ. თანამდებობას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ თუ გინდათ რომ იდეური გამოგივიდეთ როგორც მე იდენტურად, მაშინ რა თქმა უნდა ერთ-ერთი იგივე ოპერაციები გააკეთეთ. თუმცა რომელ წერტილს სად პირველად დავსვავდი, არსებითი მნიშვნელობა არ ჰქონდა. თუ შემთხვევით რაღაცა გაგიფუჭროთ, გახსენებთ undo, აი აქ გაქვთ დააბრუნებ მოქმედებას უკან. შემდეგი აქ ვაკეთებ. აქ გავაკეთოთ, ხო, ვამახვილებ ყურადღებას, მოვნიშნე ეს არის იატაკი პარკეტი, მოვნიშნე გაჩვენებთ ეს არის იატაკი პარკეტი, მითითებულია ლეიერი იატაკი. აქ გავაკეთებ, მოდი პარკეტს ვარენ დავამთავრებ, აქაც პარკეტი გვექნება, ჩავთე ისევ იატაკი, ჩავთე თუ არ არის ჩართული მართკუთხედი და მოვხაზი აქაც ამ კუთხიდან. კიდევ ვამახვილებ ყურადღებას, ვინც კონსტრუქტორები ხართ და გესმით ინჟინერია, შენობის პროექტირება. კიდევ ვიმეორებ, პირობითად ამას ვიყენებ. თუ როგორ გადავიტანოთ ეს საჭირო მანძილზე, ეს უკვე არტიკაში ისწავლება მართვის საშუალებებით, იქ განიხილება, ამიტომ ამას აქ ამ შემთხვევაში არ განვიხილავ კიდევ მე, რატო? იმიტომ რომ ეს არის საჩვენებელი ვარიანტი პროექტირების და ეხლა ყველა ხელსაწყო და არტიკადის შესწავლას აქ რა თქმა უნდა ვერ მივაბავ პროექტირებას. ჩავსვით აქ პარკეტი, გადავდივართ, აქ მექნება მარმარილო, აქ ორში მეტლახი. ისე რომ როდესაც ჩავთავ ისევ იატაკს და მეუთითებ აქედან მეტლახს, რა თქმა უნდა, წერან კი თქვი ნებასწორული შეგიძლია ფერები აიჩიოთ, გინდა ერთნაირი დატოვე, გინდა განსხვავებული არ აქვს მნიშვნელობა. ამ კუთხიდან კუთხემდე მოვხაზე, ღერძებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ღერძების ჩართვა, ვისაც არ გახსოვ და არ გამოტანით, მაშინ გადაახვიეთ წინა ვიდეოები, იპოვეთ საიდან ჩავთე ეს ღერძები. იგივე დავხაზე აქ. ამ შემთხვევაში რახან ესენი ერთნაირია, ერთნაირის დავხაზავ. პრინციპში ეხლა ვიღაცამ არ იფიქროს, მე მაშინ ეს ორი რატო გააკეთა ერთნაირი, ეს სხვანაირი. რა ვიცი, თუ ფერები პირობითია, რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ, შეგიძლიათ ერთნაირი ფერები გააკეთო. მოდი შევეხები მაინც, როგორ გავაკეთო ეს ფერი თუ სპონტანურად მაქვს აგებული, იმიტომ რომ ეს რომ მოვნიშნო, გავხსნა ეხლა აქედან დავაწყაპო ამ შეფერილობას, ხო, შეიძლება ვერ მიხვდე ვიზუალურად რომ უნდა ავიჩიო. ყველა ფერს თავის ნომერი აქვს, ამიტომ მოვნიშნე აი ეს, გავხსენი ეს ღილაკი და ამის ნომერი, რაც ეხლა არჩეულია, რიგით 3-ია. ისე რომ აი მას რომ მოვნიშნავ და გავხსნი ამ ღილაკს, თუ ისეთი ფერი მინდა იყოს, როგორც იქ არის, რა თქმა უნდა, აი 93-19-ის ნაცვლად უნდა იყოს 3-იანი ჩაწერილი. შეგიძლია გავხსნა ფერთა პალიტრა და აიჩიო რიგით მესამე, აი ეს არის, აღარ დავაწყაპებ უბრალოდ.
ან შეგიძლია უბრალოდ ჩაწერა გააკეთო, წაშალო ეს ჩაწერო სამიანი. ცოტა ხანი თუ დაელოდები, დაგიბრუნდება ეს ფერი რაც უნდა იყოს. დავაჭირი ესე ამღილაკს, დავკეცე ესპანელი. მოხსენ მონიშნა. და დავჭა აქ შუაში უკვე მეტლა, ისა რა ქვია, მარმარილო, ჩავთე გავხსენი ამოვიჩე მარმარილო. ნუ აქაც შეუცვლი ფერს, კი ბატონო. ცისფერს გავხსენი და ნუ იყოს მწვანე, დაუშვათ, ფთალი იქნება რა თქმა უნდა მწვანე და აქაც ხაზავ ეხლა შესაბამისად ეხლა მართკუთხედი საიდან სადამდე სულ ერთია არსებითად მნიშვნელობა არ აქვს, როდესაც ერკვევით კარგად ხაზვა და პროექტირებაში რა თქმა უნდა შემელო ეხლა აი იმ კუთხიდან ქვედა კუთხემდე ჩამესვა და მე ესე გამეგზელებინა ეს მართვის საშუალება რაც ეხლა არ გამოვიყენებ. მოვნიშნე, დავაწყაპე, ეს წერტილი აი ეგ დავსვი, ვამოძრავებ სპეციალურად რომ მივხვდეთ რომ ჩართულია პირველი და ეს შემიძლია გადაადგილება ვაკეთო. დავსვი აი ამ წერტილში, მე დავაწყაპე აქ, შემიძლია ეხლა დავსვა აი აქ წერტილი ორივე ვარიანტს გაჩვენებთ და ეხლა უყურეთ აქ წერტილს არ დავსვა, ეს წერტილი მაქვს, ამ წერტილს ავითან ზევით. ანუ წერტილზე დავაწყაპე და ამ შემთხვევაში მართვის პანელს თუ შეხედავთ სხვანაირია, ჩართული უნდა იყოს ზედარიგში პირველი, ღილაკი განსხვავებული რა თქმა უნდა და დავსვი აი აქ. ნუ გავაკეთებ ყოველ შემთხვევაში მეორე ვარიანტსაც, მოქმედებას ვაბრუნებ უკან, რო ესე გააკეთეთ. ერთი წკაპი, ორი წკაპი, რამდენი წკაპი დაგჭირდება თქვენზეა საუბარი, უბრალოდ აი ეგ დავაბრუნე. ანუ სად, როდესაც 100 წერტილი მაქვს, ეს წერტილი მაქვს, ეს წერტილი მაქვს. მარტივად შემიძლია გავაკეთებინა აქ დამეწკაპებინა და წერტილით კი არ წამეყო პირველი რიგიდან, არამედ ჩამერთო აი ეს offset age. რიგით მეოთხე ხელსაწყოა. მთლიანად წამოვიდა ეს ხაზი, მონაკვეთი და დავსვი ამ ღერძთან. აი ესე შევქმნით რა თქმა უნდა ეს იატაკები და მოდი ახლა ნახოთ ზემოთ რა გავაკეთოთ ზედასათულზე ხაზოთ თუ ახლიდან ვაკეთოთ. როგორც მოგესურვება ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ აი ეს მხარე იგივე არის რაც დაბლა მაქვს, განსხვავებულია ეს მხარე, ამიტომ გამოვიყენებ კოპირებას იქ რისი გაკეთება შემიძლია. ფაქტიურად ეს იატაკიც შეიძლება ითქვას იგივე, უბრალოდ შესატანია, ამიტომ მოდი აი ესე გავაკეთებ. მოვნიშნავ ერთს, მოვნიშნავ shift-ი, მიჭირავ shift-ი მეორე, მესამეზე დავაწყებ, მეოთხეზე დავაწყებ. გამოვიყენე edit-დან copy. ანუ დავაწყებ ბრძანებას, ავედი ზედასათულზე. პროექტი ეცადეთ რომ ჩანდეს ეკრანზე და არ იყოს მიმალული, მაგრამ თუ მიმალული გექნებათ, მე ხა შევმალავ ესე გავწიე სპეციალურად. ნუ თლიან მიმალვაზეც რა თქმა უნდა იგივე იგულისხმება. და გააკეთეთ აქედან edit paste, მაშინ გამოვა ესეთი პანჯარა. თუ მიმალული არ გაქვთ, მაშინ ეს პანჯარა არ გამოვა. ამიტომ თუ გამოვა, ჩართავთ ამას original location. და ისე დააწვევით paste. ჯერ კოპირება არ დამთავრებულა, ეს წვეტილი ხაზი უნდა გავაუქმო, ამიტომ თავისუფალ ადგილას ვაწყაბებ აქეთ. წკაპ. ნუ აქ ვაგზელებ ისევ იგივე რედაქტირებას, ერთი წერტილი ამ წერტილში მინდა, ერთი აქ მინდა, კუთხეებში, იმიტომ რომ არა მაქვს. დავაწყაბე, ჩავთე პირველი. დავაწყაბე ამ კუთხეში ახლოს მომავალ ღერძების კუთხებზეა საუბარი. ერთ წერტილი აქ დავსვი, შემდეგი წერტილი დავსვი აქ. როგორც ქვედა სართულზე რა თქმა უნდა შემიძლია ხა ერთი წერტილი აქედან წავიღო, ერთი წერტილი აქედან წავიღო, შემიძლია დავაწყაბო და გამოვიყენო ესე offset edge, რა თქმა უნდა რაც უფრო ლოგიკურად სწორია და ადვილია, იმას ვიყენებ და მოვდივარ აი ღერძამდე. დააკვირდით რომ აი შავი ხაზი მოყვება და მაუსით აქ არ ვაწყობებ, აი ამ შავ ხაზის სადაც თავდება იქ. რომ სწორად გამოგივიდეთ ყველაფერი. ნუ დანარჩენი 6 ოთახში იქნება რა თქმა უნდა პარკეტი. ანუ ისეთი როგორიც აქ არის. გამოვიყენებ აქ რა თქმა უნდა რამოდენიმე პლუს თქვი რომ შევეცები რაღაცა დამატებითი საშუალებებს გამოვიყენო ხოლმე. უკვე ვიცით რომ შემიძლია გავხსნა აქედან და გადავთო პარკეტზე, მარმარილო არჩეული ხო თავიდან. მაგრამ შემიძლია გამოვიყენო პიპეტკა, ჩავთე პიპეტკა, დავაწყაპე ამაზე. თვითონ ჩამირთავს ხელსაწყო იატაკს და თვითონ გადაიყვანს ისეთ სახეობაზე, როგორიც არის ეს, რომელზეც პიპეტკი დავაწყაპე. ეხლა რა ვთქვათ აქ, შემიძლია თუ არა ერთი მთლიანი დავხაზო, რა თქმა უნდა კი ბატონო შემიძლია ერთი მთლიანი გავაკეთო, ლოგიკურად უფრო სწორი იქნება, მაგრამ ვარჯიშის მიზნით ალბათ თქვენთვის უკეთესი იქნება. ცალ-ცალკე დახაზოთ ეს ოთხკუთხედები აქედან. ან მე ახლა არ დავიტო ოთხკუთხედი მარტივად იხაზება კუთხიდან კუთხემდე შეავსოთ, მე ახლა ერთიანს დავხაზავ აქ. წინა სართულზე, ქვედა სართულზე თქვი რომ შესაძლებელია ყოფილიყო ერთიანი მეთქი, ამიტომ ახლა ვაკეთებ ერთიანს, თუმცა ეს ესე არ დამთავრდება, ხო ასეა. მოვნიშნე ეს იატაკი. დავაწყაბე ამ ხაზზე, ერთი წერტილი გავწიოთ ეს პანელი გვერდზე, გაწევა პანელის ხდება აი პატარა ხაზი ვითვლოთ იმაზე ხელის მოკიდებით, თუ ხელს გიშლის, როგორც წესი თვითონ გადაადგილდება ხოლმე. ჩავთე პირველი, ჩავთი აქ, მაგრამ ზოგჯერ რა ვთქვა, დებილდება თუ იღლება პროგრამა რა დავარქვა, იღლება და ზოგჯერ არ აკეთებს იმას და ზემოდან გეფარება იმ ადგილზე, სადაც მოქმედება გინდა შეასრულო. ჩავთი ახლა offset edge-ი, რაც უკვე არაერთხელ გამოვიყენე, მოვიყვანე ამ ღერძთან, დავაწყაბე მაუსით და
შევკარი ესეთი მოქმედებებით. ყველა იატაკი კიდე გავიმეორებ, მაქვს ლეიერზე იატაკი. რომ შევამოწმო, რომ მათ შორის ღარი არ დარჩა, არ ნიშნავს, რომ არ შეიძლება და არასოდეს არ რჩება, როგორც წესით გრაფიკულად რო ვისაუბრო და იგივე კონსტრუქციული ხარით არ უნდა რჩებოდეს, რა თქმა უნდა. შევდივარ ლეიერში, თიშავ ყველა ლეიერს, ტოვებ მარტო იატაკს. და შუაში როგორც წესი ერთი წუთით კედელი გავწე და ხედავთ, ხო, კედელი არ დაიმალა, ნახავთ ახლა ცოტა ხანში რატომ მოხდა ეს პრობლემა, იმიტომ რომ კედელი არ აქვს გადაყვანილი სავარაუდოდ ლეიერზე კედელი. მარტო იატაკი მაქვს დარჩენილი. ნუ ArchiCAD-ის ლეიერს თქვი რომ ვერ შეეხებით, აქ ვერაფერს ვერ აკეთებ, ის არის პირადი ასე ვთქვათ ლეიერი, თუმცა არც წარმოადგენს ახლა ეს პრობლემას, მოდი აბა ქვედა სართულზე ჩავალ, ნახოთ. აქაც ნუ სავარაუდოდ რატომაც მახსოვს თითქოს გადავიტანე, მაგრამ არ გადამიტანია როგორც ჩანს, ხო? კედელი კი ბატონო ArchiCAD ლეიერზეა, უნდა იყოს კედელზე მითითებული თვითონ ხელსაწყო და ასევე რატომ მახსოვს რომ გავაკეთე, რომ აღარ შევინახე მე select wall მოვნიშნე, ArchiCAD ლეიერზე დამჩენია, გავხსენი და გადავიყვანე კედელზე. რა თქმა უნდა, რახან გათიშული მაქვს, რა თქმა უნდა გაიჩება. ავალ ზედა სართულზე იგივეს გავაკეთებ, ხელსაწყო კედელი ჩართულია, ვამახვილებ ყურადღებას, შევდივარ edit-ში, ვაკეთებ select wall, აი ეს სიტყვა უნდა ეწეროს აქ wall და მაგით მივხვდები, რომ კედელი იყო ხელსაწყო ჩართული. სხვა შემთხვევაში კედელს რა თქმა უნდა ეს დანება არ მოგინიშნავს და ვირჩევ ისევ კედელს. ესე იგი, თუ პირ-პირზე გაქვს ყველა დასმული, თავისთავად, ნუ აი ესეთი შეკრული შუაში ჰაერი არ უნდა იყოს, თუ ჰაერს ეძახი ამას პირობითად შევასრულებ. ესეთი, ნუ ან ვიწრო, ან დიდი, ან პატარა არ აქვს მნიშვნელობა, არ უნდა გქონდეთ არსებული. ესე ერთმანეთთან ყველა უნდა იყოს მიბჯენილი. ნუ ფაქტურად იგივე შემიძლია სამდეში გადავიდე ახლა მაგალითისათვის, სადა გავიწყებთ რომ ლეიერს, როდესაც ქმნი ერთ სართულზე, სხვა სართულზე დამოუკიდებლად მუშაობენ, ანუ გულისხმობ იქ რაც ჩართავ, გამორთავ გეგმაზე, სამდეში თვითონა გადაწყვეტო რა გინდა ჩართო, რა გამორთო. ჩართოთ საცითაოდ იატაკი არის ასეთი სართულების შესაბამისად მოთავსებული. აქ რატომ მივიღეთ ასეთი ასე ვთქვათ გახრეტა ცალკე ვისაუბრებ ამაზე, აქ ამოჭმა, ცალკე ვისაუბრებ მე ამაზე, უბრალოდ ამ ეტაპზე მე შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ თეორიულად გითხრათ, იმიტომ რომ იატაკს და სხვა დანარჩენ ელემენტებს აი კოეფიციენტი 1 აქვს, ამიტომ თვალსაჩინოებისათვის ვაკეთებ, რომ გეგმაზე გითხარით, წერან ორიანს ჩავწერათ. ნებისმიერ სხვა რიცხვი განსხვავებული შეგიძლიათ ამასგან ჩაწეროთ, რომ ვიღაცამ არ იფიქროს მე, აუ იქ სართულზე სწორედ იყო, აქ არ მაქვს სწორი და რაღაცების მე აქ მიბჯენები არ დაიწყოთ. ამიტომ გრაფიკულად გაჩვენებთ, ამას დოკუმენტირების დროს შევეხებით. უბრალოდ გადაკვეთები მუშაობდა კედელთან, კედელი ესე ვეძახი ხოლმე ჭამდა, რომ პრიორიტეტით მაღალი იყო, ჯერ მიუხედავად იმისა, რომ იატაკის პრიორიტეტები არ დაგვიყენებია მასალაში გავხსოთ, ხო? უბრალოდ გაჩვენეთ, აქ ნუ მიაქცევთ ამას ყურადღებას, ვაბრუნებ ისევ ერთიანზე. მნიშვნელოვანია ის, რომ გეგმაზე იყოს ერთმანეთთან მიბჯენილი, რაც თქვი წერა. სინამდვილეში ეს აქამდევა, ამას რომ მონიშნავ, ხედავ გვერდზე სად არის. აქ ერთავდება სიცარიეში, არამედ იქ, სადაც დახაზული გაქვს. თუ ახლა ვერ გაიგეთ რა ვილაპარაკე, გაატარეთ მაშინ ყურში, ეს აწარმოადგენს პრობლემას კიდევ ვინმე. ჩავთავ ახლა კედელს, ჩავთავ, ნუ ღერძები აქ არ ჭირდება ამ შემთხვევაში და ესეთი გვაქვს ახლა ამ ეტაპზე ჩვენი შენობა თავისი, ასე ვთქვათ, იატაკებით, რაც შევქმნით ამ ნაწილში. აი ეს იყო ასე რაკაც ჩავთავ უკვე რა თქმა უნდა იმ იატაკს, იგი უკაცრავად კედელს. და ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ ეს ვიდეო თემა იატაკებთან დაკავშირებით.